სახელმწიფოს პოლიტიკა პანკისის ხეობის მიმართულებით არის ძალიან ერთფეროვანი. ისინი მხოლოდ სუსის, უსაფრთხოების სამსახურების, სპეციალური სამსახურების და საპოლიციო უწყებების საშუალებებით ცდილობენ, რომ აწარმოონ დიალოგი ადგილობრივ მოსახლეობასთან. ნებისმიერი, თქვათ, ეჭვის დროს, რომელიც შეიძლება აი ამ რეგიონში გაჩნდეს, ისინი უარს ამბობენ მოლაპარაკებებზე, შედარებით სუბუქი მეთოდების გამოყენებაზე. პანკისის მოსახლეობაში ხედავენ მხოლოდ ტერორისტებს. შესაბამისად, მათი მეთოდები არის ძალადობრივი, მათი მეთოდები არის მხოლოდ შეშინებაზე და რეპრესიებზე ორიენტირებული. და მაჩალიკაშვილის საქმე არის სამისი ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი. თემლან მაჩალიკაშვილი, რომელიც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურების მიერ ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად საკუთარ ოთახში ღამით გარდაიცვალა, სავარაუდოდ იმ მდგომარეობაში, როდესაც მას ეძინა, აჩენს მან თვალსაჩინო დაგვანახა თუ რამდენად ძიმე შედეგი შეიძლება ჰქონდეს რეპრესიაზე ორიენტირებულ პოლიტიკას და მან დაგვანახა ამ პრობლემის მეორე მხარე, როდესაც სახიფათოდ მონიშნული ადგილობრივი მუსლიმები, რომლებიც მუდმივად არიან სახელმწიფო დაკვირვების, დისციპლინირების, კონტროლის თუ ზოგიერთ შემთხვევაში რეპრესიის მსხვერპლები, როგორ შეიძლება აღმოჩნდეს მათი უფლებრივი მდგომარეობა. როგორ შეიძლება სახელმწიფომ ისინი გაწიროს მისი პერფორმატიული სპეცოპერაციების დროს, ისე რომ მათი სიცოცხლე ღირებული არ იყოს და ჩვენ ვიცით, რომ წლების განმავლობაში ჩატარებულ სხვადასხვა სპეცოპერაციებს არასდროს სამართლებრივი შედეგი არ მოყოლია, არავინ არ დაშჯილა სიცოცხლის ხელყოფის და სიკვდილის იმ საქმეებზე, რომელიც პანკისის ხეობაში დადგა. ბოლო 10 წელია ფაქტიურად ჩვენ უყურებთ იმას ნებისმიერი ხელისუფლების მხრიდან, რომ აქ მცხოვრებ მოსახლეობას ძირითადად აღიქვამენ როგორც საფრთხეს და როგორც ტერორიზმის წყაროს. თუმცა თუ ჩვენ ჩავალთ ადგილზე, გავესაუბრებით ამ ადამიანებს, იქ მცხოვრებ ადამიანებს, ნამდვილად დავრწმუნდებით, რომ ცხოვრობენ ერთ-ერთი ყველაზე დიდი გულშემატკივარი საქართველოს სახელმწიფოს და ყველაზე დიდი პატრიოტები და ნამდვილად ვერ გამოვიყენებთ მათთან საუბრის დროს სიტყვებს ჩვენ და ისინი. საქართველოს ხელისუფლება პანკისელ ახალგაზრდებს ეუბნება, რომ ნებისმიერ თქვენგანზე თუ გაჩნდა ეჭვი, ჩვენ ამ ეჭვს არ გადავამოწმებთ, პირდაპირ მოვალთ და ყველაზე სასტიკი და დაუნდობელი მეთოდებით გაგისწორდებით. თქვენ არ გეკნებათ გადარჩენის შანსი, თქვენ არ გეკნებათ თავის მართლების შანსი, თქვენ არ გეკნებათ საკუთარი თავის დაცვის შანსი. ისედაც იყო პანკისთან გადინება უმეტესად ახალგაზრდების ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში, მაგრამ ეს სპეცოპერაცია, ეგრეთ წოდებული სპეცოპერაცია და ჩვენთვის პანკისში ეს იყო პირდაპირ მოვლენა, ეს რომ მოხდა, ამის შემდეგ ორმაგად უფრო გააქტიურდა ახალგაზრდების გასვლა ქვეყნიდან, იმიტომ რომ ისინი ვერანაირად ვეღარ გზნობდნენ უკვე თავს დაცულება და მით უმეტეს იმ პერიოდში, როდესაც ყოველდღიურად ცხადდებოდა, რომ აი ეს სპეცოპერაცია ჯერ კიდევ არ არის დასრულებული, ყველა ადამიანი, ყველა განსაკუთრებით ახალგაზრდა ყოველდღე ელოდებოდა, რომ იმასაც შეუვარდებოდნენ სახლში. მე ვიყავი იქ, როდესაც დაგრძელა იყო, მე ვიყავი პანკის ხეობაში დაგრძელის შემდეგ და საკუთარი თვალით ნახე მოლოდინი, რომელიც ბანკისელებს ჰქონდათ. მათ ძალიან უნდოდათ, რომ ხელისუფლებას გამოეხატა სოლიდარობა ამ ადამიანის მიმართ, უსამართლოდ მოკლული ბავშვის მიმართ, და ასევე სოლიდარობა და თანაგრძნობა გამოეხატა ოჯახისადმი. მაგრამ ამავდროულად ამას მეორე მხარეც ჰქონდა. ეს თანადგომა იქნებოდა არა მარტო ამ ოჯახისადმი, არამედ მთელი ბანკისის ხეობისადმი. ვფიქრობ, რომ ის ფაქტი, რომ მაჩალიკაშვილის მამა, თამარ მაჩალიკაშვილის მამა, იბრძვის სამართლიანობისათვის, ეს ნიშნავს, რომ იმედი კიდე არსებობს ამ ქვეყანაში. მას უნდა არაძალადობრივი, მშვიდობიანი გზით აღადგინოს სამართალი. ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა ჩვენი ქვეყნის უახლოეს ისტორიაში, როდესაც ჩვენ გვაქვს საქმე მშვიდობიანი გზით ბრძოლასთან, თავგანწირულობასთან, ერთგულებასთან და ამ ყველაფერს ჩვენ მივყავართ იმასთან, რომ ეს არის სიყვარულის გამოვლინება, მამის სიყვარულის გამოვლინება შვილის მიმართ. მაგრამ მალხაზ მაჩალიკაშვილი ეხლა გახდა ზოგად არა მარტო ერთი ოჯახის ტრაგედიის სიმბოლო, არამედ ყველა ოჯახის ტრაგედიის სიმბოლო,
რომელმაც უსამართლობა გამოსცადა. ერთადერთი კითხვა არსებობს ბატონი მალხაზის მიმართ, არა, მე არ მაქვს ეს კითხვა ამ კითხვაზე. ამ კითხვით მე უბრალოდ მომართავენ საზოგადოების წარმომადგენლები, რომ რატო დგას ნაციონალური მოძრაობა მაჩალიკაშვილის გვერდით. და ამაზე ჩემი პასუხი არის ესეთი, რომ ჩვენ ვართ დამნაშავე იმაში, რომ ბატონი მალხაზის გვერდით ორგანიზებული, სხვა ორგანიზებული, კარგად დარაზმული ძალა არ დგას. ერთადერთი ასეთი ძალა დღეს არის ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ცდილობს, რომ მიეკედლოს ეს საქმე, რომ იყოს სხვა ძალა ჩვენ საზოგადოებაში ასეთივე გამართული, მე დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი მალხაზი ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ არ გააკეთებდა არჩევას. მე არ ამგონია ვინმე გულგრილი დატოვოს ამ ადამიანის ტკივილმა და მისმა ამ სიჯიუტემ, მისმა დაჟინებულობამ და მისი მოთხოვნების, ასე ვთქვათ, სამართლიანობამ. ის ითხოვს მკვლელების დასჯას და იმას, რომ მის შვილს ეს მიწებებული ტერორისტის იარლიყი რაღაცნაირად მოეხსნას. რამდენიმე დღის წინ ჩვენ ნახეთ, რომ დადგა გამამტყუნებელი განაჩენი ბუტარობაქიძის მკვლელობაში მონაწილე პირთა მიმართ. და მე მჯერა, რომ ოდესმე ალბათ თემილა მაჩალიკაშვილის მკვლელიც და მკვლელებიც დაისჯებიან. თუმცა რაღაც სამართლებრივ სახელმწიფოში ამას ხელისუფლების ცვლილება, მე მგონი, არ უნდა სჭირდებოდეს. ძალიან სამწუხაროა, რომ ერთი წელი გავიდა ამ ფაქტიდან და დღემდე ჩვენ არ ვიცით გამოძიების შედეგები. დღემდე სახალხო დამცველს არ აქვს წვდომა პროკურატურის გამოძიების მასალებზე და ძალიან სამწუხაროა ეს, იმიტომ რომ თითეული დღე ალბათ მნიშვნელოვანია და საზოგადოებას უნდა კონდეს და ოჯახს პირველ რიგში დროულად პასუხები გამოძიების. რეალობაში ვხედავთ, რომ მიმდინარე გამოძიება აშკარად არაეფექტური და ფორმალურია და გამოძიების პროცესში დაშვებულია უკვე ისეთი მნიშვნელოვანი შეცდომები, რომელიც ამ საქმეზე სამართლიანი შედეგის დადგომას ართულებს. ამავდროულად ჩვენ ვხედავთ, რომ მალხაზ მაჩალიკაშვილის პოლიტიკური ბრძოლის მიუხედავად, როცა ის სამოქალაქო უფლებებისთვის და სამართლიანობისთვის უკვე ქუჩაში შეაგრძელებს ბრძოლას, ჩვენ ხედავთ, რომ ამ საქმეს მათ შორის პოლიტიკური აღიარება არ მოყვა. ჩვენ მთელი ამ თვეების განმავლობაში პარალელურად გვესმის სარალიძის და მაჩალიკაშვილის საქმე. ფორმალურ ინსტიტუციებში სარალიძის საქმე მოხდა, იგივე საგამოძიებო კომისია შეიქმნა პარლამენტში, თუმცა თემილა მაჩალიკაშვილის ცოცხლის ხელყოფის საქმე მუდმივად აწყდება არაღიარების პრობლემას პოლიტიკური ელიტების მხრიდან. მინდა მოუწოდო პროკურატურას, რომ გამოძიება დაასრულოს დროულად და მიაწოდოს სრული ინფორმაცია დაზარალებულ მხარეს, საზოგადოებას, რაც მთავარია ამ საქმის გამოძიების შედეგებმა, არ უნდა გააჩინოს კიდევ მეტი კითხვები და კიდევ მეტი ეჭვები. ვფიქრობ, რომ მალხაზ მაჩალიკაშვილის ბრძოლამ მნიშვნელოვანი სოციალური შედეგი გამოიღო. პირველ რიგში მან შექმნა სამართლიანობისთვის, ღირსებისთვის და სამოქალაქო უფლებებისთვის ბრძოლის სახე ქისტი თემისგან, რომელიც დღეს სახელმწიფოს უდგება როგორც მოქალაქე და მას საკუთარი უფლებების დაცვას და ღირსების აღდგენას თხოვს და ამავდროულად ამ საქმემ მთლიანად შემოაბრუნა დომინანტი ფოკუსი პანკისზე და პირველად დაგვანახა მსხვერპლობა თავად ადგილობრივების, რომლებიც მუდმივად და ისტორიულად ჩვენს გაბატონებულ წარმოდგენაში და მზერაში როგორც სახიფათოების საშიშები და უცხოები იყვნენ მონიშნულები. Thank you.